რეკორდული სიცხე შეერთებულ შტატებში ქვეყნის აღმოსავლეთ სანაპიროს გასწვრივ, ჰაერის ტემპერატურა 40 გრადუსს აჭარბებს, განსაკუთრებით ცხელა ვაშინგტონში, ნიუ-იორკსა და ფილადელფიაში. ჰაერის მაღალ ტემპერატურას 42 ადამიანი შეეწირა. შეერთებულ შტატებში უკვე მეათე დღეა ტემპერატურის რეკორდული მაჩვენებელი ფიქსირდება. ვაშინგტონში, ნიუ-იორკსა და ფილადელფიაში ჰაერის ტემპერატურა 40 გრადუსს აჭარბებს. დედაქალაქში 1930 წლის შემდეგ პირველად პლუს 41 გრადუსი აღინიშნება. რეკორდულ სიცხეს 42 ადამიანი ემსხვერპლა. დაღუპულთა შორის ერთი ჩვილია. ეს საშინელებაა, გარეთ ძალიან ცხელა. ქუჩაში ყოფნა გაუსაძლისია, მწუხარი ადამიანების გამო, რომელთაც არ აქვთ კონდიციონერი. პრეზიდენტის მშობლიურ ქალაქ ჩიკაგოში მაღალმა ტემპერატურამ გზაც კი დააზიანა. ხალხი შვებას წყალში ნახულობს. სახლში ძალიან ცხელა, ოთახებში აუტანელი მდგომარეობაა. სახლში კარებს ღიას ვტოვებთ, რომ ჰაერი შემოვიდეს. გასაგრილებლად მთელს დღეს აბაზანაში ვატარებ. მეტეოროლოგიური პროგნოზით მოსახლეობა შვებას ხვალიდან იგრძნობს. კანადიდან შემოსული ცივი ჰაერის მასები ტემპერატურის რამდენიმე გრადუსით დაწევას განაპირობებს. საფრანგეთისა და გერმანიის ლიდერები ფრანკო-გერმანული შერიგების 50 წლისთავს აღნიშნავენ. ამ დღესთან დაკავშირებით ფრანსუა ოლანდი და ანგელა მერკელი საზეიმო ცერემონიაზე დასასწრებად ქალაქ რეიმსში ჩავიდნენ. იქ სადაც 1962 წელს საფრანგეთის ყოფილი პრეზიდენტი დეგოლი და გერმანიის ყოფილი კანცლერი ადენაუერი სიმბოლურად შერიგდნენ. მთავარი ცერემონია რეიმსის კათედრალში გაიმართა, რომელიც მეორე მსოფლიო ომის დროს დაბომბვის შედეგად დაზიანდა. 1945 წლის 7 მაისს რეიმსში გერმანიის ვერმახტმა ამერიკის გენერალის ეიზენაუერის და მოკავშირეების წინაშე უპირობო კაპიტულაცია გამოაცხადა. ავღანეთი მომდევნო 4 წლის განმავლობაში საერთაშორისო ფინანსური დახმარების სახით 16 მილიარდ ამერიკულ დოლარს მიიღებს. გადაწყვეტილება დონორმა ქვეყნებმა ტოკიოში კონფერენციაზე მიიღეს. ავღანეთის პრეზიდენტის ჰამიდ კარზაის განცხადებით, თანხაც ძირითადად ინფრასტრუქტურის აღდგენასა და სამუშაო ადგილების შექმნას მოხმარდება. ფინანსური დახმარების სანაცვლოდ ავღანეთის ხელისუფლებამ რეფორმების კურსი უნდა გააგრძელოს. ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა კი ქვეყანაში კორუფციის პრობლემის მოგვარება. ლინჩის წესით გასამართლება ავღანეთში, ქაბულის სიახლოვეს პარვანის პროვინციის ერთ-ერთ სოფელში ღალაჭი ეჭმიტან ლი ახალგაზრდა ქალბატონი ჯერ აწამეს, შემდეგ კი საჯაროდ სიკვდილით დასაჯეს. მრევლობის ამსახველ ვიდეომასალას სააგენტო როიტერი ავრცელებს. შემთხვევის ადგილზე შეკრებილი სოფლის მცხოვრებლების ადამსჯელო ქმედებას შეძახილებით შეხვდნენ. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელთა განცხადებით, მამაკაცი, რომელმაც ქალს ცეცხლსასროლი იარაღიდან თავში ხუთი ტყვია ესროლა, თალიბანის მებრძოლია. ადამიანის უფლებათა დამცველები ბოლო წლის განმავლობაში ავღანელი ქალების წინააღმდეგ ძალადობის მკვეთრად გაზრდის გამო შეშფოთებას გამოთქვამენ. ის რაც მოხდა, შოკის მომგვრელია. მსგავსი დანაშაულის მიმართ ნულოვანი ტოლერანტობა უნდა არსებობდეს. ქაბულიდან რამდენიმე კილომეტრის დაშორებით მსგავსი რამ ხდება, ხელისუფლება კი ამ დროს დუმს. სავარაუდოდ იმ ქალბატონს შვილები ჰყავდა, მას თავის დასაცავად ერთი სიტყვაც არ უთქვამს. ჩვენ ქალებმა აუცილებლად უნდა ვიღონოთ რამე ამ ძალადობის შესაჩერებლად. უშუალო შეჯიბრი ფინეთში უკვე მეოთხე წელია. ქვეყნის ცენტრალურ ნაწილში ერთ-ერთ სოფელში ცოლის ტარების მსოფლიო ჩემპიონატი იმართება. მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნიდან ჩასული მამაკაცების ზურგზე ცოლმოკიდებულები ერთმანეთს გარბენაში ეჯიბრებიან. სირბილის დროს მათ გზაზე დაბრკოლებების გადალახვა უწევთ. ჩემპიონატის ზედიზედ მეოთხედ ფინელმა იურისმა მოიგო. წყვილმა 254 მეტრიანი მანძილი 57 წამში დაფარა. გამარჯვებულს ჯილდოსთან ერთად საჩუქრად მეუღლის წონის ოდენობით ლუდი გადაეცა.